გამოიწერათ კითუნს და დაიწყოს უსასრულო გართობა. გოგოებო, შეხედეთ, ჩემო პატრონმა თმის უთო იყიდა. მოდი ვნახოთ, როგორ მუშაობს. ხარ. ვაფ, ვაფ, ხომ გახსოვს, ხომ პირველი შეკრება გვაქვს. კარგად უნდა გამოვიყურებოდეთ. ემოციები არ მყოფნის, რომ გადმოგცეთ, როგორი გახარებული ვარ. ერთი სული მაქვს, როდის გნახავთ. გამარჯობა, ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრებს VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ბარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. VIP Pets-ის კლუბი. Да, сюда есть. Саугадаса слаймия. Ара. Ара, ара, ара. Ааа! Уф, ახლა რა უნდა ვქნა? ეს უნდა გაგვიანე. მიდი, ადილამ შედობისა. აკვარ. გამარჯობა, ბიძია ფაბიო. მაბატია. სეირნობდი და არა უშავს. რაც მთავარია, ჩემს დასახმარებლად მოხვედი შენ, ჩემი საყვარელი დისშვილი ხარ. კი, მაგრამ მე ერთადერთი დისშვილი ვარ. მართლა? ესეც ასე. საუკეთესო ნახტომი. პირველი მოვედი. ჰა? გამარჯობა, დეილო. მე გვენი ვარ. მომწონს შენი ვარცხნილობა. გმადლობ. თქვენ ძალიან თავაზიანი ხართ. მეგობრებო, თითქმის მოვედი, უბრალოდ Wi-Fi-ს ვერ ვპოულობ. ლედი ჯიჯის მაგივრად? ლედი, Wi-Fi-ს დაგიძახებთ? გამარჯობა, ლამაზებო. ჩემს პატრონს მაფინები დაეწვა. უე, მაინც შეიძლება შევჭამოთ. მადლობა. ძალიან გემრიელია. ა, მიხარია. როგორ ციქნა? ყველა ერთად შეგხვდით. დავამატოთ ორი ცალი დაჭრილი მწყერის კვერცხი. სახლის სარეცხი საშუალება. ორი ბოლონია. რეცეპტის მიხედვით ეს სახლში დამზადებული შამპუნი ყველაფერს გაასუფთავებს. სუპერ დრამა. მაგრამ მე დაგიძახე. არ არსებობს. ვაუ! ოუ! ოუ! მის ტანგოვან თბებს შეხედეთ. და ჰაილაითებს. ვინ არის მისი სტილისტი? ძალიან ჭირდება. ის აქედან გამოვიდა. სხვა შესაძლებლიც უნდა იყოს. წამოდით. ფერია, მხოლოდ სარეცხი. და სილამაზის სალონის ძველი ნივთები. სანახავი არაფერია. დეილო, კარგად ხარ? შესანიშნავია. თქვენ სადეთ? ჯულიეტ. დეილო. ალექსია. Lady Gigi. Gwen. გამარჯობა. გამაგარიკები გახურავს. გამარჯობა. ხო, ცუდი არ არის, მაგრამ მე შენი ვარცხნილობა უფრო მომწონს. ჩემი თარგამიკეთებია ეს? ჩუ, ეს აიდუმლოა. ჩვენ სტილზე ჩვენმა მეგობარმა იზრუნა. რომელმა მეგობარმა? ერთმა მშვენიერმა. ამაზე უკეთესე ჩემ ცხოვრებაში არაფერი მომხდარა. შენ არ იცი ჩვენი მეგობარი როგორი ნიჭიერია. მასავით ნიჭიერი არავინ არის. ნახე ახლა როგორ გამოვიყურებით. დიახ, ჩვენ მეგობრები ვართ. გაგაცნობ, ესენი არიან ტეილორი, ჯულიეტი, ალექსია, ლედი ჯიჯი და რა თქმა უნდა მე, გვენი. გამარჯობა, მე ნილა ვარ. რა მოხდა? თმასთან დაკავშირებით რაღაც შემემთხვა. ეგ არაფერი. დილით ჩემი თმა ლამის თმის უთომს ეჭამა. ისეთი საყვარელი ხარ, თმის გაკეთებაც კი არ გჭირდება.
კარგი რა, კები მოიხადე. არა. გასაშინელება. ახლა რა უნდა ვქნა? შენ არაფრის არ უნდა გრცხვენანდეს. უნიკალური პატარა ცუგა ხარ. არ აქვს მნიშვნელობა როგორ გამოიყურები. მაგრამ ამის გამოსასწორებლად ერთი გზა არსებობს. უსაფრთხოა? კი, აბა რა? არ ინერვიულო. დარწმუნებული არ ვარ. წადი. თმის მოვლის ზონა, დასაბანი ზონა, მოსაცდელი და ესეც ბრჭყვიალა თმისთვის. გამარჯობა, მე ფაბია ვარ. გვენ ძალიან მალე დაბრუნდი. პატარა პრობლემა გვაქვს. ჰო, ამისთვის ჯობია ბიძა ჩემს დაუძახო. ფაბიო! აბა, ნახოთ აქ რა გვაქვს. ეს თმასთან დაკავშირებით რაღაც შემემთხვა. სლაიმი თმაც არ გჭირდება. ხედავ ყველაფერი შენს თმაშია. არის სოუსი, საღაჭი რეზინი, შოკოლადი და ორი ცუგაც კი ყავს ერთმანეთში გადახლართული. ხოდა ბედნიერად დავაშორეთ და თავად წავიდნენ ცალ-ცალკე. დავიბანოთ და ვნახოთ რა შეგვიძლია. არ ინერვიულო. ფაბიო გენიოსია. შრომა ფაბიომ ჩვენი ახალი მეგობრისთვის. ვა, რა ლამაზად გამოიყურები. კეთილი იყოს ჩვენს ჯგუფში მობრძანება. ახალი ვარცხნილობა. ახალი წამოწყება. ჩვენ ვარ VIP Pets. I love VIP Pets. რა არის სიცოცხლე? ილუზია. ჩრდილი. ფიქცია. და უდიდესი საქმეც კი მცირეა. მთელი ცხოვრება ოცნებაა და ოცნებები. და ოცნებები ოცნებებია. გოგოებო, კარგად გამოგდით. მიყვარს თეატრი. ჰეი, შეხედეთ, კასტინგი კატის როლისთვის, მამაკაცი და ქალი, ეს ჩემი დიდი შანსია. ო, კატის როლის შესრულება ადვილი არ არის, ხომ იცი რაც უნდა გააკეთო? ხა, ძალიან უნდა მოვინდამა. მიაუ! და ქალი კატები რას აკეთებენ? ისინი ეშმაკები არიან. ისინი ელეგანტურად მოძრაობენ. ისინი შვიდები არიან და განსაკუთრებულები. ჩემი ძაღლური ემოციები მღალატობენ. თავი უნდა ვაკონტროლო თუ მინდა კატის მთავარი როლის მიღება. უფრო მეტი კონცენტრაცია მჭირდება. მიაუ! მიაუ! ო, გონი მეტი რეპეტიცია მჭირდება. როგორი საათია? ო! ეს რისი სუნია? გამარჯობა, ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრებო, VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და მერამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. ეს რა სუნია? გემრიელი იყო. მაგრამ სასაცილო სუნი ქონდა რა? შესაძლოა სოუსი შეცვალეს. არა, მთელი დღე საშინელი სუნი იყო. შეიძლება ვერ ამჩნევთ, მაგრამ კატებს ძალიან დელიკატური ყნოსვა გვაქვს. მიაუ! ჰო, რა თქმა უნდა. ამ სუნით ვერ შევძლებ კატის როლში შესვლას. გამარჯობა, ბიძია. საშინელი სუნია. აა, მილები გაიჭედა. ვერაფრი შევძელი მათი შეკეთება. როგორ არ ვცადე, როგორ! მაგრამ ბიძია, ასეთი სუნი თუ იდგება, ჩვენ სალონში არავინ მოვა. არ ინერვიულო, ფაბია, შევაკეთებ! რა საშინელება! ერთხელ და სამ უნდა მოდუნდა მოვძებნოთ, საიდან მოდის ეს სუნი. კი, მაგრამ როგორ? მე მომანდეთ, ჩემი ფელინის უნარებით ამ პრობლემას გადავჭრი. მიაუ!
აქ ჰამბურგერია. ეს ხალხი იმდენად დაუდევარია. ნუ თუ ისინი ნარჩენების კალათებს ვერ ხედავენ. შეიძლება ეს უნი ჰამბურგერს ასდის. არა, ცოტი არ არის, ძალიან კარგია. რამ, შეერი ვიყავი. ჰეი, თმის სამაგრი რაც გიკეთია. აქ სხვა გაუგებრობა. წებადი? მოკუი ამდენი სიარული ძალიან დავიღალე. ისინი აქედან მოდის. არა გოგოებო, უბრალოდ ერთი გაქცეულა. იარა, ეს შენ ხარ? არა, ეს ჩიტის კინტლია. ამის სულს გვწნაბდი? ნუ გვწერათ მიაუ! მიაუ! დავიღალე, საკმარისია, მთელი დღე ამას ვაკეთებ. მაგრამ ერთად უფრო ძლიერები ვართ. ბიძია, ეს რა არის? ეს თმა არის, ყოველ დღე აქ ვაკნებ და... რა? თმებს ყოველ დღე აქ ხრი? მაგრამ ბიძია, თმები ტუალეტში არ უნდა ჩაყარო. ამასთანავე ძალიან ბევრი წყალი დახარჯე და შეხედე რა გააკეთე. მაგრამ ის უკვე შევაკეთე. ტრაგიკულ ბეტს, მიაუ! ჩემთან თამაში უნდა მიაუ! ხრიკები! კი არა, საკმარისია მოწყენილი კატის თამაში. ღრმად ისუნთქე, ჩაისუნთქე, მოისუნთქე. იდეა მაქვს. ჩემი კატის კარიერა დამთავრდა. საკუთარმა ბედმა მიმატოვა. გარეშე... ჩემი სუნი აღარ არის. კასტინგზე უნდა წავიდე, მაგრამ ასე ვერ წავალ. და ჯერ წავიდეთ ფაბიოსთან. აქაც საშინელი სუნი დგას. გამარჯობა კიარა, ჩვენი მილები გაჭედილია. კიარა, შენს თმას რა მოუვიდა? ახლა არ გაგიკეთე? ოჰ, ფაბიო, კასტინგი მაქვს ძალიან მნიშვნელოვან ფილმში კატის როლზე, მაგრამ ჩიტმა დამასკინტლა. შემდეგ VIP ფეცმა სცადეს ჩემი დახმარება და ასე დამთავრდა. აა, გასაგებია, სპეციალური ვარცხნილობა. დარწმუნებული ვარ, კასტინგი კარგად ჩაივლის. მიაუ! კატა კარგად განასახიერე. და თმის ღლედი კატის ყურებით. Fashion Cat Style. ძალიან დიდი მადლობა. არა ფრისკი არა. და ცოტაოდენი ფისოს სურნელი? ახლა კი თქვენ თავიდან ბოლომდე კატა ხართ. Super Meow! Castingisken. რა მაგრები არიან? ა? ოღონდეს არა. ისე? ნაგოს ყუჩი არა ბიძია. იმედი მაქვს მიამირჩევენ, ძალიან ვეცადე. მადლობა, მეგობრებო. შენ ამას შეძლებ, კიარა. საუკეთესო ხარ. ჰო! გავამხნევა. შემდეგი ცუკა კატის მთავარი როლისთვის. კიარა, თქვენ ჩიტი უნდა დაიჭირათ. მაპატიე მეგობარო, რამე ხომ არ გატკინე? ძალიან კარგია, კიარა. ეს როლი შენია. ეს, შენ შეძელი. ძალიან კარგად გამოგივიდა. მადლობთ, მეგობრებო. I love VIP pets. ჩემი ერთ განთავსებული უახლესი ვიდეო ნახეთ? ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. ხედავთ? გული, გული, ვარსკვლავი, გული, გული. შენ ძალიან ბევრი გამომწერი ყავს. შეგიძლია გლიტერ ბენქსის ტრენდიც დააბრუნო. რა თქმა უნდა, მე ხომ ჯიჯი ინფლუენსერი ვარ. ყველაზე პოპულარული ინტერნეტში. აუჩ! შესაძლოა ჩემი აზრი გამოთქვა გლიტერ ბენქთან დაკავშირებით. ან ექსკლუზიური ვარცხნილობა გავიკეთო. ნახვამდის ჯიჯის მეგობრებო. რა? როგორ ჩანს პოპულარობა თავში აუვარდა. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP pets, VIP pets, მეგობრო VIP pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერ ამინ
ახალი წამოწყება. I love VIP pets. ეს არის ჯიჯი. ჰო, ჩემი პოსტი ექსკლუზიურ გლიტერ ბენქსზე პოპულარულია. მესიჯი ჩემი მეგობრებისგან. მოგვიანებით ვუპასუხებ. ინფლუენსერობას ძალიან დიდი შრომა სჭირდება. ვაფ! დაძვირფასო გამომწერებო. უკვე გაიკეთეთ ვარცხნილობა. რამდენჯერ ვუყურე ამ გაკვეთილებს, მაგრამ ვერაფერი გავიგე. სულ ერთნაირი ვარცხნილობები მაქვს. ეს ჩემი კარიერის დასასრულია. მიდია. ერთად ხომ არ გვეცადა? არა. ეს უკვე პერსონალური გამოწვევაა. იქნებ რამე მოვიფიქროთ, რომ ბიძა ჩემმა თავდაჯერებულობა დაიბრუნოს. ლედი ჯიჯი მესიჯებზე არ გვპასუხავს და არც იოგას გაკვეთილზე მოვიდა. დილით კი მოედანზე დავინახე. მისი ფანებიც უკან მიყვებოდნენ და სურათებს უღებდნენ. გოგოება, ცოტა კონცენტრაცია და აი ლოტუსის პოზაც. ბოლო რამდენიმე წუთში მან ყველაფერზე გამოთქვა აზრი. მე მგონი დამღლელია. ლედი ჯიჯი აქ არის. ლედი ჯიჯი! შეუძლებელია იოგას ასე ვარჯიში. მოხედი? შენი ნახო ძალიან გვინდოდა. მას შემდეგ რაც ჩვენს მესიჯებს არ უპასუხე, ვიფიქრეთ რომ შეიძლება საერთოდ არც მოსულიყავი. ხო ნილა? ჩემს ფანებს ვპასუხობდი და დაკავებული ვიყავი. რადგან მე მასწავლებელი ვარ, გაფრთხილებთ. არანაირი ტელეფონები. კარგი. ხო, მსად ვიყავი? ო, ლოტუსი. მიდით გოგოება. მხოლოდ ერთი მესიჯი. ის ვერ მიხვდება. ლედი ჯიჯი! კარგი ნილა, არი ნერვიულო. ვიცი, მაგრამ ასე არ უნდა იქცეოდეს იოგას დროს. რა მოხდება თუ ჩვენი მეგობრობა სამუდამოდ გაიბზარება? ნილა, ეს არასოდეს მოხდება. ჩვენ ხომ VIP პეცი ვართ. მე კარგი სტილისტი ვარ. არ ვარ. კარგი ვარ. არ ვარ. არ ვარ. დაიწყე ამის შესახებ. გახსოვდეს, ვინ გამოიგონა საპირისპირო ტალღები? შენ! და ვის აქვს ყველაზე მაგარი თმის სალონი კლამსითიში? შენ! შენ! და შენ! დიახ, მე შევძლებ ამას! არ გავჩერდები სრულ ყოფილებამდე! ბიძია, შემიძლია დაგეხმარო თუ გინდა? არა ძვირფასო, არ მჭირდება! აბა, შევუდგეთ საქმეს, წამოდი კი არა, ჩემთან ერთად წამოდი! კარგი! ცოტა ცუდად მოვიქეცი, მაგრამ ეს იმიტომ, რომ თქვენ ჩემი არ გესმით. არ მომწონს? ჩემი მეგობრების გარეშე უკვე მოსაწყენია. გული, შხაპი, ნაყინი, მეტი სმაილი კი თქვენ. მე მიყვარს იოგა მეგობრებთან ერთად. არა და რასაც ამბობს, ყველაფერში ვეთანხმები. და იოგას დროს როგორ გაუპრასდი? მენატრება. ლედი ჯიჯი! ცოტა აქაც და სულ ესა. ფაბიოს ექსტრემალური ვარცხნილობა. როდესაც მოტოციკლიდან გადმოხვალ, უხერხულობას არ იგრძნობ. აბა, სადოთ? მაპატიე ფაბიო, არ გეწყინოს და შენ ექსკლუზიურ ვარცხნილობას ექსკლუზიური არაფერიც არ აქვს. ბიძია? ბიძია, კარგად ხარ? მართალი ხარ კი არა, საშინელი ვარცხნილობაა. იცი რა, ფაბია, იქნებ ექსკლუზიურ წვეულებას მართლაც 4 ხელი სჭირდება. დამეხმარები, ფაბია? შენ მსოფლიოში საუკეთესო ბიძა ხარ. ჩემი მეგობრები ძალიან მენატრება. საოცრად კარგები არიან. და ისინი თავიანთ საქმიანობას აგრძელებენ. ცოტა უხეშად მოვეკეცი მათ. თუ საყვარელ ადამიანებს სიხარული ვერ გავუზიარე, მაშინ ასეთ ინფლუენსერობას რა აზრი აქვს? მათ უნდა დაველაპარაკო. კარგი გოგოებო, თქვენთვის რაღაცის თქმა მინდა. ძალიან მწუხარ. ჩემს აქციელს არაფერი ამართლებს. ნილას იოგას გაკვეთილის დროს ცუდად მოვიქეცი. მეც მაპატიე, ლედი ჯიჯი. არც მე არ უნდა მელაპარაკა უხეშად. არა უშავს, მოგვენატრე. მიყვარხართ, ჩემო მეგობრებო. დიახ, შენც იმას ფიქრობ, რასაც მე? დიახ. იოგას ვარჯიში ძალიან მომენატრა.
Mi shen momenat re zalian. Es autentori ekskluziuri tsveuleba. Aba misunda ekskluziuri vartskhniloba. Lady Gigi, diakh, Lady Gigi. Au, au. Ho, ჩვენ საუკეთესო 4 ხელიანი ვარცხნილობა გვაქვს Glam City-ში. Gwen musika charte. Oh. Aha. Exclusive event style. Shesanishnavia. Woohoo! Tkvens telefonebs arshi amoçbebt? Namdulad ara. Me chems megobrebtan var da amaze mnishnelovani akhla araperia. Kargi, rogor chans shenma panebma ragats istavles. Taylor, ce ai nahoasurs? Rachei de la mamale? Zaledi! Mgwidzavs! Mgwidzavs! I mistuk mamin da rom? Soplio shik vela ze mishtelovan cekvis konkursi me vireb monazi leopaz! The Pets Dance World! Ara! Bra? Cekv arci se kargat gamomdis? Arci me! Smena საერთო და არ მაქვს. Კი, მაგრამ Pets Dance World-ი ჩვეულებრივი კონკურსი არ არის. ის მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვანი კონკურსია შინაური ცხოველებისთვის. იცი, რა არის? ჩვენ არ გვინდა მონაწილეობის მიღება. კონკურსები შენ ცოტა არ იყოს კონკურენტუნარიანი. ცოტა შენ ყოველთვის გამარჯვება გინდა. ყოველთვის. ყოველთვის. მართალია? ხა, ეს კი ყველას ძალიან გვანერვიულებს. ყოველთვის გამარჯვება არ მინდა. Კარგი, ძირითადად კი მინდა, მაგრამ ახლა არა. უბრალოდ მინდა მონაწილეობა მივიღო. აუცილებელი არ არის პირველ ადგილზე გასვლა. გთხოვ, გთხოვ, გთხოვ! Კარგი, კარგი, კარგი. გამარჯობა. ჩვენ ლამასთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. Цугебис цеквис самқаро. Хей, момисмине, ицира, ту шенитмис да фиксиреба гинда цвили аргишвелис. Камоикец ичкаре гачечили ардарче кулулебит миссашроби да шуадгис санапиро. Мале моди ичкаре тмаром карга дагварцхно. Шейдлеба кикитхо ту расакетеб? Цдилоб гаврепо. Карепвит Фабио салони мети клиентис мозидуас чецлепс. Репи джелмодурия. Сарекламор голи аджобэс модури симгэрит да салони суратэбит. Რამდენიმე იდეა მაქვს. არავითარ შემთხვევაში, ჩემი სტილი შეუდარებელი, სკრიალა და მაინტრიგებელი, აშკარად წარმატებულია. კი, და უიმედო. კარგი, ყველამ ჩვენი ვიდეო გავაკეთოთ და საუკეთესო გაიმარჯვებს. გოგოება, შესანიშნავია. ბრავო! სწორი მიმართულებით მივდივართ. თუ ასე გამახრძელებ და აუცილებლად მოვიგებთ. ასეც ვიცოდი. ტეილორ, შენ ხომ გითხარი რომ ჯილდო მთავარი არისო? კიდევ ეს მუსიკა არ მომწონს. თან უკვე ძალიან დაღლილებიც ვართ. კარგი, კარგი. მართალია მნიშვნელოვანია რომ კარგი დრო გავატაროთ, მაგრამ ჩემი ხათით კიდევ ერთხელ თავიდან ვიცეკოთ. ისევ სიამოვნებს თქვენი ცეკვის ყურება, უბრალო პატარა ცვლილება. ამჯერად ჯულიეტი და გვენი უფრო ყურადღებით, ნილა უფრო მონდომებით, ლედი ჯიჯი და ალექსია ნაბიჯებით ჩამორჩებიან. რა მნიშვნელობა აქვს? ცოტა ცოტა. შესაძლოა მესამე ადგილას გავიდეთ ან მეორეზეც. არც ისე ცუდია. საშინელება. თავარია გავერთოთ, ცოტაოდენი ვარჯიში და ყველაფერი გამოგვივა. კარგი, ხუთწუთიანი შესვენება. როგორ ჩიქნა? შესვენება დამთავრდა. რთული ვარჯიშებია. მართალია, მაგრამ ეს აუცილებელია. მართალია. ფაბიოს სალონი, დიდად გავლენიანი, მომავლის სალონი, მრავალფუნქციური სალონი. და საშრობი სივრცე, ვარცხნილობა და დაბანა, საუკეთესო თმის სპრეები და საღებავები. ფერები, ფერები, ნაირ-ნაირ ფერები, იე! შენთან ერთად სერიოზულად რამის გაკეთება შეუძლებელია. შენზე იგივეს ფიქრობ. მე მჭირდება მიუკერძოვებელი ჟიური. კი არა, რომელი ჯობდა? Midi, Kiara! Tkui, Romeli, upro magaria!
ჩვენ მეორე ადგილი გვსურს, მაშინ დემბი გვირდება. ტეილორ, მომის მინე ტეილორ. რამე მახდა? ამ მუსიკაზე კონცენტრაციას ვერ ვახდენ. დაც მოტივირებული ვარ. ფრთხილად, ფრთხილად. მიდით გოგოება, არ გაჩერდეთ, ესე კარგი დრო არ გვაქვს. ჰაპ, ჰაპ, ჰაპ. მიდით გოგოება, ისაკეთ არ იყურება. მიდით. კარგი, გონია რომ მოგვენატრა. როგორც იქ დაგიპავეთ, აქ რა საკეთებთ? ვარჯიშის დროა. წემოდით მეგობრებო, მე თქვენი მჯერა. ეს უკვე სახალი სუ არ არის. მოდი იქამდე დავიმალოთ, სანამ კონკურსის შესახებ არ დაავიწყდება. მართალი ხარ. შენ სახლში გვენ სტრაბად. საღამო მშვიდობის. ფაბიო და ფაბია წარმოგიდგენთ ახალ სალონს. მიდია, ძალიან მაგარია. დიახ, ზღაპრულია. როდესაც ერთად ვართ, სალონი უფრო დიდი ჩანს. დამხიარულიც. მე მგონი სალონის პოპულარიზაციას შევძლებთ. რას ფიქრობ კიარა? დიახ. ძალიან მხიარული რბოლა იყო. სახალიცა, ვა? მეგობრებო, მე მეკონა ისინი მე მომყვებოდნენ. როგორ ჩანს მარტო ვარ? ვარჯიშისას რამე გადავაჭარბე? ხო, ასე. ჩემმა გამარჯვების სურვილმა ყველაფერი გააფუჭა. უნდა წავიდე და მათ დაველაპარაკო. ასე, აღარ შემიძლია. მოყვირი. მეგობრებო, აქ ხართ? თვალებს დავხუჭავ და მის გაგებას შევძლებ. მეც მესმის. ყველას გესმის. ტეილორი აქ არის. ის არის, ის არის. მეგობრებო, აქ ხომ არ ხართ? როგორც ჩანს, სახლში არ ხართ. როგორც ჩანს, აქ არ არიან. აქ რომ იყვნენ, ბოდიშს მოვხდიდი. ვიცი, შეგაწუხეთ ჩემი გამარჯვებით და დამარცხებით. ისე ძალიან მინდოდა გამარჯვება, რომ დამავიწყდა კიდეც. მეგობრობა ყველაზე მნიშვნელოვანია. მე დავიცოდნენ, როგორ მიყვარს ისინი. იმედი მაქვს, მოგვიანებით ვნახავ. რა მოხდება, თუ არ მაპატიებენ? ასე ხომ მარტო ზული დავრჩები. ჩვენ უნდა გავიმარჯოთ კონკურსში. გამარჯვება ვთქვი? მონაწილეობას გულისხმობდი. ყველანი აქ ხართ? შენ ჩვენი საუკეთესო მეგობარი ხარ. და ერთადერთი ვისაც ჩვენი ჯერა და იმედი აქვს. მონაწილეობას მივიღებთ, რომ გავიმარჯვოთ. კარგ, მეორე ადგილს ვიმსახურებთ. ჩვენ ვართ VIP Pets. მხოლოდ ერთი დეტალი გვაკლია. გამარჯობა, ფაბიო. ჩვენ შემკირდები. ახლა ვე ყველაფერს მოვაგვარებ. მზად ხარ, ფაბია? შენი დახმარება მჭირდება. რა თქმა უნდა. აჰა. დესტაილ. შეხედე როგორ წეკვავენ. აჰა, როგორ მომწონს. შესანიშნავად ვიცეკვეთ. ალბათ წელს გავიმარჯებ. I love VIP pets. შენი არ მჯერა? ერთმანეთ ძალიან მალე შევხვდებით. მართლა? გლამსითიში ხარ? ხო, გუშინ ჩამოვედით. ძალიან მენატრებოდი ჩემო მეგობარო. როგორც ადრე, ისე ვიარავთ კინოში. შენ სასმელებს მოიტან, მე კი პატიბუც, ორცხობილებს და სასუსნავებს მოვიტან. მოდი არ გადააჭარბო. ხომ იცი როგორც მთავრდება? მე? მე დეილორ. ვაუ, რა შეცრულება? სლომოთი უნდა გადაგიღო. ჰეი, შეხედეთ ვინ მოდის. ძალიან გახარებული ჩანხარ. ახალი თმი შამპუნი მოგცეს? უკეთესი, ჩემი სუპერ მეგობარი ჩამოვიდა, რათა რამდენიმე დღე ჩემთან დარჩეს. აა, შესანიშნავია. ჩვენ ვანახებ? ბოდიში, ახლა არა. ფილმისთვის რაღაცეები მაქვს საყიდელი. შეიძლება წახვიდეთ ჯულიეტ. პრემიუმ ხარისხის ძვლები, ბარბექიუ, ქათმის ორცხობი. ძალიან კარგი არჩევანია. ჯულიეტის საყიდლების რეჟიმზია. პატიბუტი, კინაღამ დამავიწყდა. გამარჯობა. ჩვენ ლამაზ თმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრებო, VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჭერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. ბილი ვარცხნილობა. მამა მია, რამდენი ნეგავია. ვიცი შენი ამ ყველაფერს რატო მინახავს? აზრზე არ ვარ, მაგრამ ამჯერად ბედნიერი ვარ, რომ ამ ყველაფერს ყრის. ამა შეხედე. რაიმე დიდებულს შევქმნი მეცნიერების კლასისთვის. დამეხმარები? კი. აუ, აუ.
გოგო ებო რას აკეთებთ? მაშინები. ცოტა გადავაჭარბე. ეს რა არის? ბატიბუტი ტკბილეული? აქ აშკარად რაღაც შეცდომა. ჯულიეტ არაფერი ჯამო. კარგი, მალე დავბრუნდები. სანამ ჩემი პატრონი დაბრუნდება, უნდა ვიჩქარო. ჯიმია, ასე ვერაფერს მოვაცრებ. წავედით. არა, ასე ვერსაც წავალ. ასე ხმოცდა წამედი, ასე ხმოცდა თამხმედი, ასე მიდი დეივარ, აშენ ახალ რეკორდს დამყარებ. დარწმუნებული ვარ, ჯულიეტის მეგობარს ეს არ შეუძლია. გოგოებო, დამეხმარეთ. არა, კიდევ ერთი მჭირდებოდა. ჯულიეტ, რა მოხდა? ამას მარტო ვერ ვიძრობ. შენ სუპერ მეგობარს რატომ არ ეძახი? ჩემზე გაბრაზებულები რატომ ხარ? იმიტომ რომ ფილმის აყურებლად და შენი მეგობრის გასაცნობად არ დაგპატიჟე. უბრალოდ მასთან ერთად მარტო მინდო დაყოფნა, რადგან მხოლოდ დღეს საღამოს შევძლებ მის ნახვას. გასაგებია, მაგრამ ჩვენ გვინდა მისი გაცნობა. კარგი, გაიცნობთ. ჯერ ეს მომაშორეთ. კარგი, შევთან ხდით. მეკონიანი ძალიან წებოვანია. მაბადია. ამის გაკეთება შეუძლებელია. მოიცადეთ? იდი ამაქვს. ეს აქ, ეს კი აქ. კარგი კი არა, მოვჩით. რა ბალანსია და ფერებიც ჰარმონიულია. დიჯეი დენს ეს ფერი ნამდვილად მოეწონებოდა. ჩემი სუპერთმის დასახვევი უთო უნდა გამოცადო. მაბატია ბიძია, ძალიან ძლავრი არა? არი ნერვიულო, საბედნიეროდ რაღაც რეფლექსები კიდევ მაქვს. იარა, იცი, ეს ფერი ცუდად დარგავს. ეს ამის მოშორებას ვერ შეძლებს. რა თქმა უნდა შეძლებს. ღრმად ჩაისუნთქე, უფრო პოზიტიური უნდა იყო. ფაბია და ფაბიო გამოსავალს ყოველთვის პოულობენ. დარწმუნებული ვარ, იცის როგორ გამოასწოროს. შეუძლებელია. არ ვიცი კიდევ რა ვცადო. აბა მერცხი. რამდენი შესწორებას შევიტან და სრული დატვირთვით ყველაფერს გავაბნებ. არა მგონია კარგი გადაწყვეტილება იყო. არ მაინტერესებს. მოდი ვცადოთ. როგორია? კამფეტი უფრო კარგად გამოიყურება. სამკაულს გავს. სამკაულს? ჯულიეტ, ფიქრობ, გამოსავალი არ არის. უნდა მოვჭრათ. გადაპარსა? არა, არასოდეს. მირჩევნია კანფეტი მქონდეს. ა? კანფეტი? აა, იდეა მაქვს. მენდე. ვაუ, მომენტი. და ვალა! ო, მომწონს. გეკონება სპეციალურად გაიკეთე, ჩემს ფერს კი არ გავს. კარგი, მოდი ამას გამოვასწორებ, ინსპირაცია მივიღე. ო, არა, ჩემი მეგობარი აქ არის, უნდა წავიდე, ნახვამდის. ნახვამდის, ჯულიეტ. მეც მინდა შენი მეგობრის ნახვა. ო, შესანიშნავია. დარწმუნებული ვარ, დიდებულია. მე ხარ ვიცდი? მეგობრებო, გთხოვთ, ჩუმად. არი ნერვიულო. გამორთული თმის საშრობივით ჩუმად ვიქნებით. ჩუმად VIP pet. ჩემი მეგობარი საწავიდა. გამარჯობა ჯულიეტ. როგორც იქნა შევხვდით? ჩვენ შენი ფანები ვართ. შენი გვერდი მოგწონს. გინდა ჩვენთან ერთად კინოში წამოსვლა? დიდებული იდეა. წამოხალ ჩვენთან ერთად. ხო, მაგრამ მეგობართან ერთად გეგმე ვიმაქვს. ჯულიეტ. ეს შენ ხარ? აქედან გამომიყვანე გთხოვ. თავზე ეს გამაფარეს და ვერ ვიხსნი. აა, ვერაფერს ვხედავ. აა, ეს შენ იყავი? ჩვენ ინსტადოგზე ვნახეთ, რომ კინოში აპირებდი წასვლას და კი, მაგრამ გიგანტური ბატიბუტის ყუთი ჩემს მეგობარს არ უნდა დააფარო. ასე არ უნდა მოიქცეთ. ჯულიეტ, ხომ გითხარი? მაბატიე, ჩვენ ძალიან წუხვართ. კარგი გოგონებო, მოდი ყველაფერი დავგეგმოთ. შემდეგ დრო დაგვრჩება და ჩემს მოდურ საიდუმლოებებს გაგიმხელთ. თანახმა ხართ? დიდებულია. ვაუ, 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 ვაუ.
ჩვენ ვფიქრობთ რომ დიდებულია, მაგრამ ვიღაცას პატარა დახმარება სჭირდება. გამარჯობა. არის საქმე? გამარჯობა. I love VIP pets. წინ რეკორდის დასამყარებლად. ნეტა მამას რა სჭირს? მარტო დატოვეთ. ვაუ, შეხედეთ, სკეიტბორდერები შეჯიბრეს. ძაღლების კატეგორიაც არის. მონაწილეობა უნდა მივიღო. ჩემ სკეიტბორდს ავიღებ და ვარჯიშს დავიწყებ. ჰუსტონ, პრობლემა გვაქვს. ჰუსტონი ვინ არის? დაივიწყე. გამარჯობა. ჩვენ ლამასთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP pets, VIP pets, მეგობრო VIP pets. ჩვენ ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP pets. რაუნაურია. ტეილორი შემოსული არ არის? მეგრამ უახლოესი დღეების განმავლობაში ტეილორს ვერ ვნახავ. რატომ? შეჯიბრებისთვის ამზადება. ძალიან მეურს ვარჯიშობს. როგორც ვიცი, მსოფლიო რეკორდი 3 წრე ნახევარია. მას კი 4 წრის გაკეთება უნდა. შეუძლებელია. კი, მაგრამ ეს ხომ მისი ოცნებაა. ის ხომ ძალიან ცდილობს. ასე რომ ხარი უნდა დაუჭიროთ. მეგობრობა ყველაზე მნიშვნელოვანია. ყველა დატრიალება მის ვარცხნილობას სპაგეტს ამსგავსებს. გამარჯობა, კიარა. ტეილორი სულ ვარჯიშობს, ძალიან მონდომებულია. ხომ გითხარი? რაღაც შეცდომა. ეს თმის სპრეი სპეციალურად სპორტსმენი ძაღლებისთვისაა. მე ამას ვერ გამოვიღენებ. მიძია, უბრალოდ იყიდე. ტეილორის თმისთვის ძალიან კარგი იქნება. როდესაც ილეთებს შეასრულებს, ამას გამოიყენებს. უფს, ერთი წუთით. ანუ ფიქრობ, რომ უნდა დავიტოვო? რა თქმა უნდა, მიძია, უბრალოდ სცადე. ვაუ, ტორნადოც კი ვერ აჩეჩავს ამ ვარცხნილობას. გოგონება, ხასიათი არ ვარ. ტეილორ, რა მოხდა? შეჯიბრების გამო ხარ ასე? უნდა ვივარჯიშო. ჩემი თმა აიბურდა. ასე აღარ შემიძლია. თუ ახლა გავჩერდები, შეჯიბრს ვერ მოვიგებ. მარტო ყოფნა მინდა. საწყალი ტეილორი, რამე უნდა ვიხონოთ? ფაბიას და ფაბიოს დავურეკოთ. ისინი მოაგვარებენ ამ პრობლემას. ასე მონაწილეობას ვერ მიიღებს. ესენდები სილამაზი სალონი გისმენთ. კიარა, სასწრაფოდ ჩაგწერე. ეს ტეილორს ეხება. სიკვდილ სიცოცხლის საკითხია. ფაბიო! ძალიან ბევრს ვარჯიშობ. მინდა რომ 4 წრე გავაკეთო და პრიზი მოვიგო, მაგრამ ამ თვით ვერაფერს ვღედავ. ვერაფერს. შეგვიძლია ახალი სუპერ სპრეი გამოვიყენოთ. ნახოთ. პირველ რიგში ამ არეულობას მივხედოთ. ახლა კი სუპერ სპრეი. სკეიტერ სტაილ. ოუ, შეჯიბრი მალე დაიწყება. იღბლიანი ხარ, მეგობრებმა დროულად დარეგეს. ტეილორ, რა მოხდა? ვარცხნილობა არ მოგწონს? არა, ფაბიო, ეგ რა შუაშია? აბა? ჩემი მეგობრები მენატრება. ვარჯიშის გამო ვერ ვნახულობდი. სპორტსმენები, ძალიან მარტოსულები ვართ. რაღაც უნდა გავაკეთოთ. გოგოებო, ტეილორის თმის პრობლემა მოვაგვარეთ. ახლა თქვენი ჯერია წადით შეჯიბრზე და მხარი დაუჭირეთ მას. ამჯერად ფაბია მართალია. მიდით VIP pets. ამჯერად რატომ შეე? ქალბატონებო და ბატონებო, ძაღლების კატეგორიაში პირდაპირ ლამსიტიდან ჯერი ტეილორი. მაგარია.
წვიდოთ. შეგახსენებთ სურათების გადაღება ფლეშკანათები? აკრძალულია. მაყურებლის მოთხოვნით ტეილორს კიდევ ერთ შანსს ვაძლევთ. ესეთი ბედნიერი ვარ მოხდით. ძალიან მომენატრეთ. იმდენს ვარჯიშობდი. ეს შენი შანსია. იუჰუ. მანძილზე პირველ ადგილზე გავიდა ცუდა რომელმა 4 წრე გააკეთა ტეილორი. მართალია, მაგრამ ლედი ჯიჯი, შენი გადაღებით კინაღამ ყველაფერი გააფოჭა. რაც მთავარია, ტეილორს მისი შრომა დაუფასდა და გაიმარჯვა. არა, მნიშვნელოვანია ის, რასაც მივხვდი. ამ ყველაფერს მეგობრების გარეშე ვერ შევძლებდი. კარგი, აქ მხოლოდ თასი არ არის. მოდი, ესენი გავსინჯოთ. იჭმევა? ვაუ, რა გემრიელია. მაპატიე გოგოებო, საპირფარეშოში უნდა გავიდე. ძალიან დიდი მადლობა, გოგოებო. ჩვენს მეგობრობაზე წინ არანაირ შეჯიბრს აღარ დავაყენე. ვაუ, შეხედეთ. შეჯიბრი სერფინგში ძაღლების კატეგორიაც არის. უნდა მომემზადო. გნახავთ. თითქოს დეჟავიო მაქვს. რა? არაფერი. I love VIP pets. გამარჯობა გოგოებო. ჯულიეტას საჩუქარი თითქმის მზად არის. ახლა მე გაჩვენებთ. ვერაფერს ხედავთ, ალექსია. ხო, მაგარია. სახელწოდება? დაბადების დღის ღამე, გლემსითიში. მაგწანთ? მიყვარს. მეც მაგ ჯულიეტასთვის საჩუქარი. სიმღერა დავუწერე. მაგრამ ერთ ნაწილზე გავიჭედე. არიცით მანეკენთან რა სიტყვა ერითმება? მე ჯულიეტასთვის იოგას დამამშვიდებელი სესია მომამზადე. ყურადღება გთხოვთ. ერთ საათში დაბადების დღის წვეულებაა სანაპიროზე. მოსაწვევები დავაგზავნე და უკვე 40 თანხმობა გვაქვს. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP pets, VIP pets, მეგობრობ VIP pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP pets. როგორც იქნა ტორტი მოვიდა. დაბადების დღის წვეულება. დაბადების დღეს გილოცავ მიურიელ. მურიელი? ვინ არის მურიელი? საკონდიტრო მარასტორი ტორტი გამომიგზავნა. ეს საშინელებაა. თუ კითხვის დროს თავს გააქნევ, სახელს თითქმის ვეღარ შეამჩნევ. აუ, მაგრამ თავლო დაგეხვევა. მაგრამ მე დაბადების დღეს სხვისი ტორტით ვერ აღნიშნავ. ერთხელ შევხვდი ვიღაცას, მან დაბადების დღეს სხვისი ტორტით აღნიშნა და მეორე დღეს თმის სალონში შემთხვევით ქერა კულურები გაიკეთა. თანაც ვარცხნილობა სამი თვით დაიტოვა. წარმოგიდგენიათ, ეს დაბადების დღის არასწორი ტორტის წყევლა. შენი ტორტი საცხობში უნდა იყოს. ჩვენ შინაური ცხოველების შესასვლელით შევალთ და ყველა ტორტს შეუმჩნევლად შევამოწმართ. წავედი. აღარია. ამას მარცხნივ გადავატრიალებ. შემდეგ მარცხნივ მივაწვევით. ორი მოჭერაც და პროფესიონალს უნდა დავურიყოთ. ძვირფასო, ჩვენ არ ჭირდება ისა, მე ვარ პროფესიონალი. ბიძია, მე უბრალოდ ვიბედი. სადა? ახლა უბრალოდ სადოთ. კი არა? თხოვ. მოდი, იქნებ ჯერ სხვა რამეზე გვეცადა. დიდებულია, კარგი იდეა. ეს პირსახოცი კიერას თმის გაშრობის შემდეგ ჯერ კიდევ ცოტა სველია. გამოვიდა. ის სამწამში აშრობს. ახლა ვინ არის გენიოსი? მე. ვინ იფიქრებდა რომ ტორც ასე მალე მოიტანდნენ?
ჩვენ ვერ შევძლებთ ტორტის დროულად პოვნას. ნახვამდის ბრჭყვიალად მავ. გამარჯობა საშინელო ქერაკულებო. არც ისე რთული საქმეა. უბრალოდ ტორტი წვეულებამდე უნდა ვიპოვოთ. დრო ჯერ კიდევ გვაქვს. ნამდვილი კატასტროფა იქნება. არა, ჩვენ მას ვიპავით. რამდენი დაბადების დღე შეიძლება ერთსა და იმავე დროს და ადგილას გლემ სიტიში აღინიშნებოდეს. მხოლოდ რამდენიმე? უბრალოდ უნდა გავიყოთ და ყველა ადგილი ჩამოვიაროთ. ჩვენ აუცილებლად ვიპავით. ნუ თუ VIP ფეცი არ ვართ. ჩვენ ვართ! წამოდი და მოვიპოვოთ ეპტავდი. და დაბადების დღეზე მეტი მხოლოდ ერთ ქუჩაზე დავთვალე. დაბადების დღე მივულოცე ბორიელს, ლორიელს და ჯორიელს. ნუ მოიწყენ ჯულიეტ, ჩვენ გამოსავალს აუცილებლად ვიპოვით. ფიქრობ პრობლემის მოსაგვარებლად იდეა მაქვს. ახლა ლოკაციას გამოგიგზავნი. მანგარია. აუ! გეგმა ასეთია. თუ დაკარგულ ტორტს ვერ ვიპოვით, ჩვენსაც გამოვასწორებთ. ვაუ! დიდებული გეგმა. მე ყველაფერი მაქვს ტორტის გამოსასწორებლად. ეს უნდა შევაკეთო სანამ ბიძია დაბრუნდება. ფანტასტიკურია. ეს მოდის. ამ ტექნიკას ეწოდება წარმოუდგენელი რეცხვა. ბიძია, თმასველი გაქვს. ო! ეს ჩემი მოწყობილობით გამოსწორდება. მაგრამ ბიძია, ფიქრობ რომ რას ჯობს საკუთარ თავზე იმის ცდას, რაც თავად შექმენი. მცირე ფენი დიდი ქარბორბალა ფაბიოს თმის სალონისთვის. ასერომ? დიდებულია, იმუშავა. რა თქმა უნდა იმუშავა. ახლა მცირე ელექტრონიკაზე და წყალსადენზე ვიმუშავებ. საუკეთესო ვარ, საუკეთესო. ძლივს გადავრჩი. ტორტი გამოსწორებულია. საოცრად გამოიყურება. არა, წვეულება მალე დაიწყება და ჩვენ კრემით დასრულები ვერ წავალთ. იჩქარეთ. ჩვენ თმის სალონში წავიდეთ და ტორტი ყველაზე უკეთესმა კურიერმა მოიტანოს. მზადა. არის. VIP ფეცი არასდროს ნებდება. მოდი, ჯულიეტა, შედი. გოგონებო, ნამდვილად ვაფასებ თქვენს მცდელობას, მაგრამ შეუძლებელია ფაბიომ ყველა ჩვენგანი სტილზე იზრუნოს. ჩვენ არც გვინდა, ჯულიეტ. დღეს შენი დაბადების დღეა და მთელი ყურადღება შენსკენ იქნება მომართული. მაგრამ კი, ერთმანეთი ძალიან გვეყვარს და საუკეთესონი ვართ, მაგრამ დრო საერთოდ აღარ დაგვრჩა. ფაბიო, ჭირდები! ო, რა თქმა უნდა. რა კარგად გამოიყურება. ესეც ტორტი. ო არა. გზაში ყოფნამ ტორტი გაბუჭა. ტორტი ხედეთ. და თქვენ სახეებს? მაგრამ ბატონო ჩინი, ეს საშინელება. შენი დაბადების დღე ჩაშლილია. რა? მაგრამ ეს ჩემი საუკეთესო დაბადების დღეა. მე მთელი დღე ჩემს მეგობრებთან ერთად გავატარე. მოდი გოგონებო, დროა გავერთოთ. სხვათა შორის, ჯულიეტ, მე შენთვის სურათი დავხატე და მე იოგას სრული კლასი აგიწყვე. მე კი სიმღერა დაგიწერე. კარგი გოგონებო, მაგრამ არანაირი ტორტები. I love VIP pets. ესეთ არის ალექსია. ფლი მარკეტი 1 საათი წინ გაიხსნა. თუ დავაგვიანებთ, იმ მაგარსაყელოს ჩვენ რომ ნახეთ, ვეღარ მივუსწრებთ. გამარჯობა. სად გეჩქარებათ? ეს ფლი მარკეტი არც ისეთი მაგარია. გარდა ამისა, მე მყავს მეგობარი, რომელიც უკეთესად მუშაობს. ეს წუწუნი ვისგან მესმის? მე არ მინდა წამოსვლა და მორჩა. ალექსია, თითქმის 9:30 საათია, გელოდებით. ასე ვერ მოიქცევი. ნუ აჭარბებ. ბოდიში, მე მაპატიეთ. და ახლა სილამაზის სალონში შედიხარ? ჩვენ ფლი მარკეტზე უნდა წავიდეთ. კი, მაგრამ რა დაემართა? გამარჯობა. ჩვენ ლამას თმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP pets, მეგობრო VIP pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერ ამინშებ.
მნიშვნელობა, ახალი წამოწყება. I love VIP pets. მე საღარ წუწუნით. ჩემი დრო ჯერ არ არის? დამშვიდდით, ყველას დრო მოვა. აქ ყოველდღურად უფრო დიდხანს მიწევს ლოდინი. და ამას რატომ ამბობ? თმის გაკეთებას ძალიან დიდხანს უნდებით. არ არის მართალი, ჩვენ ძალიან სწრაფები ვართ. კარგი, მე მგონია რომ დიდი დრო გჭირდებათ, მოვიწყინე. მე მაპატია ალექსია, მაგრამ მაიძულებ ჩემი სუპერ ლოსიონი გამოვიყენო. არა წუწუნს. ვაჰ, თმაზე რა დამასხი? საშინელი სუნი აქვს. ეს რა იყო? ლოსიონი. ამ წუთიდან ყოველთვის როგორც კი დაიწუწუნებ, საყვირის ხმას გაიგებ. ამის გაკეთება არ შეგიძლია. ალექსია, გაჩერდი. იცი რა? არ წუწუნებ, მე მინდივარ. ასეთ რამეს მე ვერავიტან. ყველაზე მაგარი საყელოა. კი, მაგრამ მხოლოდ ერთი წყიდვა შეგვიძლია. შეგვიძლია ერთმანეთს ვათხოვოთ, არა? კი, მართალია. სახელების რიგითობა უნდა ჩამოვწეროთ. ვინმე ხომ უნდა ჰქონდეს პირველად? არ მაინტერესებს ბოლო ვარ თუ არა. კარგი, მოდი ვნახოთ. გვენი აიღებს საყელოს და ჩვენ სახელებს ჩამოვწერთ. აუ, სად არის? არა უშავს გოგოებო. ხვალ, აუცილებლად მოიტანს. იჰო! გამარჯობა გოგოებო. მზად ხართ რიგითობა გავარკვიოთ? დღეს ვინ მიიღებს საყელოს? ერთი წუთით? მე საყელო შესახებ საუბარი მინდოდა. ვფიქრობ, მე ის უნდა შევინარჩუნო. რა? ის მე უფრო მჭირდება. ჩემი კონცერტებისთვის. ჩემს ჩაცმულობას მოუხდება. თქვენთვისაც ვიპოვით რამეს. ესო სამართლობა. საყელო ყველასთვის იყო. უსაბეზრებელია. საერთოდ არ მინდა. აჰ, ჯულიეტ, შენც? გვენ გთხოვ მომეცი საყელო. და მოგცემ, როდესაც შენი ჯერი იქნება. და თუ კიდევ გავიგებ წუწუნს, სუპერ საიდუმლო ლოსიონი და საყვირი ყველასთვის. არა. ო, არა, საყვირი არა. იმედი მაქვს, კარგი ღამე გქონდათ. არც ისე. ფლი მარკეტზე წავედით და მხოლოდ ერთი საყელო იყო დარჩენილი. ეს ისეთი დრამა. იცი, მეც რთული პერიოდი მქონდა. რამდენჯერაც დავიწუწუნე? საშინელი საყვირის ხმა ისმის. თო, დამეხმარე. ეს საშინელება. გოგოებო, ვიცი როგორ უნდა მოვაგვაროთ ალექსიას პრობლემა. სანაპიროზე წავიდეთ. იქ გეტყვით ყველაფერს. გოგოებო? ფაბია. ფაბიო. როგორც ჩანს, აქ არავინ არ არის. უი, საყელო. მაგარია. გოგოებო, თქვენი ყურადღება მჭირდება. მოდი, ალექსია, წუწუნს გადავაჩვიოთ. რა თქმა უნდა, ბევრი გაყოფილი ბოლო მაქვს ამდენი სტრესისგან. მაშასე, ალექსია უფრო პოზიტიური უნდა იყოს. უნდა გავახსენოთ, რაც მოსწონს. ასე შეძლებს წუწუნი შეწყვიტოს. მოდი მოვიფიქროთ. ნახოთ, სალონში რიგში დგომისას წუწუნის ნაცვლად უნდა იფიქროს იმ შვენიერ შედეგზე, რასაც მიიღებს. არა? ძალიან კარგი იდეა. ეს ასეა. მაგრამ სხვა ძეებიც უნდა გქონდეს. ალექსიას დავურიყოთ. გამარჯობა, ალექსია. შენ რაც მოგწონს, იმის სურათებს გიგზავნი. ასე რომ, წუწუნის მაგივრად შეგიძლია დაათვალიერო. მესიჯი. ნახატები, ფერადი ფანქრები. მომწონს. ვოფ. რა საყვარელია. საყვირის ხმა აღარ ისმის. მადლობა, გოგოებო. კარგი, ალექსიას პრობლემა გადაჭრილია. აბა დღეს ვისია საყელო? აუ! რა იყო? საყელო. ის დაიკარგა. ვიღაცამ წაიღო. საიდუმლო შესასვლელი გამოიყენეს. მხოლოდ ერთი ეჭვი მიტანილია. ალექსია მაიღო საყელო? მას შემდეგ რაც დავეხმარეთ? რაო? არაფერი. მესმის, ასე ძალიან როგორ შეიცვალა? ვერ ხვდები რა სჭირს ალექსიას. ეს რა არის? გამარჯობა გოგოებო, იმედია მოგწონთ საყელოები. გახსოვთ რაც გითხარით? მეგობარი მყავს, რომელიც ფლი მარკეტზე მუშაობს თქო. მას ვაჩვენე ეს საყელო და ყველას დაგვიმზადა ჩვენს საყვარელ ფერებში. საუკეთესო მეგობრებისთვის.
და თუ არ გეწყინებათ, კიდევ რაღაც უნდა გავაკეთო. ვოფ, ვოფ, ვოფ. ლოსიონი მოშორებულია. შემიძლია გენდო? ხომ აღარ იწუწუნებ, ა? ჰო, ნამდვილად. წუწუნი სულაც არ არის კარგი. და მხოლოდ ერთი საყელოს ქონაც არ არის კარგი. არა, საყვირი. და დარწმუნებული ხარ, რომ არავინ წუწუნებს? რა თქმა უნდა, არავინ წუწუნებს. უბრალოდ გაგეხუმრე. შვიდაბისა სამყარო. დღეს დიდებული დღეა. VIP Pets, დილამ შვიდაბისა. მზად ხართ მუსიკის ფესტივალისთვის? ჩვენ ვისაკვებთ? დიდი. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერამინ შეგვაჩერებს. ახალი პარტნიორობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. DJ Gwenny. ხედა, მე ყველა ბენდი მოვნიშნე, რომლის ნახვაც მინდა მუსიკის ფესტივალზე. აი ამით დავიწყებ ძაღლების ფერმა. მე რაიმე უფრო ამაღელვებელი მირჩემნია. მოქილოს შესახებ ხსმენიათ? მე რაიმე საცეკვაო სტილი მომეწონებოდა. დირიტიტი ვუფ. DJ Dance საუკეთესო და ტრენდულია. ჩვენ ძალიან მაგარ ბენდებს ნახავთ. მაგრამ ნახავთ, რომ ყველაზე ტრენდული ახალი ტრეფია. ხორა, როგორც არის, მე DJ Dance-ის ნახვა მინდა. ფესტივალზე აპირებ წასვლას. ხალხმრავალი ადგილები კიდეც არ მეყვარს. მე მეყვარს ფესტივალები. ახალგაზრდა რომ ვიყავი, ანუ ამაზე უფრო ახალგაზრდა, ყველა ფესტივალს ვესწრებოდი. აუჩ! ისე ჟღერს თითქოს ძალიან დიდი ხნის წინ სადღაც შორს გალაქტიკაში. საუკეთესო არტისტების სტილისტი ვიყავი. საუკეთესო. მართლა? რა თქმა უნდა, მე დახვეული თმის პირველი შემქმნელი ვიყავი, სანამ ყველა მომბაძავდა. რა თქმა უნდა, და თმის უთოც შენ შექმენი არა? სორია, და ახლა ყველა იყენებს. რომელი ცნობილი ვარსკვლავის სტილზე გეძრონია? უამრავის. ერთ დღეს სურათებსაც კი გაჩვენებ. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ტრეპ მუსიკა ტრენდულია. დიდად არც კი მომწონს. საუკეთესო ის არის, რომ ერთად მივდივართ ხომ ასე? ჩვენ VIP Pets-ი ვართ. არანაირი დრამა. ვა! ვა! და ჩვენი უკანასკნელი შოუსთვის DJ Dance-ი. მოდი ვიცეკოთ. დიდი დიდი დიდი. ვერაფერს ხედა. ძალიან ბევრი ხალხია. ვერაფერს არა. ძალიან ბევრ ფეხს ხედავ. მე ტრეპ მუსიკის სცენასთან უნდა მივსულიყავი. თუ სცენას ვერ დავინახავდი, ვიცეკოთი მაინც. სადმე საჭმელად რატომ არ მივდივართ? არა, მოდი კარგი ადგილი დავიკავოთ შემდეგი კონცერტისთვის. მოიცადეთ, ბევრი დრო გვაქვს დაწყებამდე. მე კი საკვები მჭირდება ენერგიის გასაძლიერებლად. მე კი ჩემი საჭმლის ფოტოების ინტერნეტით გაზიარება მინდა. შენს გადაღებულ სურათებში მხოლოდ ფეხები ჩანს. ჩვენ კი მერე ვერაფრის დანახვა შევძლებთ. ისედაც ვერაფერს დავინახავთ, თუ ძალიან მშვიდები ვიქნებით და გული წაგვევა. არიყვიროთ. თქვენ მე მსტრესავთ. მოდი ღრმად ვისუნთქოთ. ჩვენ შფოთვა გვეწყება და ეს არაფერში დაგვეხმარება. აღარ შემიძლია. ძალიან მშიერი ვარ. კარგი გოგონებო. ახლა ხომ ჭამეთ და შადრევნიდან წყალი წავლიეთ. შეგვიძლია კონცერტზე დაუბრუნდეთ, არა? მირჩევნია შოპინგზე წავიდეთ. ამ ფაბიოსთან. ფაბიოსთან ხომ არ წავსულიყავით? ფაბიოსთან სხვა დროს წავალთ. დღეს განსაკუთრებული დღეა. წავიდოდი, მაგრამ ჩემი პატარა თათები დაიღალნენ. ცენტრალ პარკში წასვლა მირჩემნია. გასაგები. მოდი კინოში წავიდეთ. მე მას ვუთხარი, შენ საუკეთესო მომავალი გელის. წარმოდგენაც კი არ მქონდა ხალხი თუ ამდენ სილაბარაგებდა მასზე, თანაც წლობით. ესე იგი ის პირველი იყო ხვეული თმით? სულ პირველი. ჰო და შენი ყავი სტილის შემქმნელი. აჰა. მიყვარს. მეტი მომიყევი, მეტი მომიყევი. ვა!
ბანკების ვარცხნილობა გინახავს? ახლა იტყვის, რომ თავად შექმნა. ო, მე ის შევქმენი. წლების წინ ლონდონში ვიყავი და მეცხედავდი, უამრავი ხალხი იყო. ამ კონცერტმა ჩემი თმა ლომის ფაფას დაამსგავსა. ფაბიო, ჭირდები. მაშინ შემოდი. მე მას ვიკეთებ. მაგრამ რატომ მოწყენილი სახე? ჩენი ფავორიტი დიჯეი ნახე? ის ჯერ არ ყოფილა. ბოლოს გამოდის. მაგრამ საშინელება იყო. ახლა განწყობაზე აღარ ვარ. რაღაც უნდა მომიმოქმედო, მაგრამ რა? აჰ, მივხვდი. მე შენ კონცერტისთვის გამოგაწყობ. ამას მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში ვაკეთებ. ასე ვთქვათ, განსაკუთრებული ლუქია, რომელიც შენს ოცნებებს რეალობად აქცევს. F&F 100% ბუნებრივი და საიდუმლო ფორმულა. მე მხოლოდ ერთს ვიტყვი, ამ ვარცხნილობის დამსახურებაა, რომ შენი ფავორიტი DJ კვლავ მუსიკითაა გატაცებული. აიმე, ვერ ვიწერე. ნორმალურია. DJ დენსი? დიახაც. ბიძია, ძალიან მიყვარხარ, მაგრამ ამის არავის ჯერა. მოდი უბრალოდ ვცადოთ. ფიქრობ ამჯერად, ეს სტილი საუკეთესოდ გამომივიდა. ვაუ, ძალიან მომეწონა ეს ფილმი. საოცარი იყო. ამას ხედავ? ჰო? მაგარია. დიდებულია, მომწონს, მაგრად გამოიყურები. წავიდეთ გოგონებო, კონცერტზე დაუბრუნდეთ. მაგრამ იქ ძალიან ბევრი ხალხია, ვერაფერს დავინახავთ. არი ნერვიულად, უბრალოდ მომყევით და ნახავთ. ის DJ დენსივით გამოიყურება. მას იგივე თმის სტილი აქვს. ის ვარსკვლავია. შეხედეთ, ყველა ადგილს გითავისუფლებს. დიახ, პირველი რიგი ჩვენია. ვაუ! რატომ იგონებს ამ ამბებს? სად არის თმის გასასწორებელი? ო! ვაუ! ყველაფერი რეალურია. შოკში ვარ. ჰო, ყველაფერი არა. სინამდვილეში DJ დენსი ჩემი სტილის გამო არ ყოფილა წარმატებული. რატომ არა? მან ამას თავად მიაღწია. DJ დენს მხოლოდ თავდაჯერება ჭირდებოდა. ისევე როგორც გვენს. პირველი რიგი. ჩვენ შევძელი. ახალი დამოწყება. ჩვენ VIP-ებს. Yes! I love VIP pets. შვიდობისა სამყარო. დროა გაწელვები გავაკეთოთ და ცოტა იოგაც ავივარჯიშოთ. ნამასტე. იოგას ვარჯიშზე ასეთი ვარცხნილობით როგორ უნდა წავიდე? ჩემს თმას შეხედე. გთხოვ დამვარცხნე. ო, გამარჯობა ჩემო ლამაზო ნილა. ყურადღებაც კი არ მომაქცია. ოჰ, ნილა, ახლა ვერ გეთამაშები. უნდა წავიდე. აი შენ სასოსნავი. მოგვიანებით გნახავ. ჰეი, ნილა. როგორ ხარ? გაჩეჩილი. ხედავ. ისე გამოიყურება თითქოს თავზე ჩიტის ბუდე გქონდეს. ჩემა პატრონმა არ დამვარცხნა. უფრო დაჟინებით უნდა მოითხოვა. უფრო? ჰო, არ დანებდე. როგორც იქნა სახლი. დღამე მშვიდობისა, ნილა. დასადინებლად მივდივარ. კარგი რა, ასეთი ვარცხნილობით ხვალ იოგას გაკვეთილს ვერაფრით ვერ ჩავატარებ. მეგობრებო, ძალიან დიდი პრობლემა მაქვს. ჩვენ შევხედავთ ამას, ნილა. ხვალ ყველაფერს გამოვასწორებთ. მე გამოგიგზავნი სარელაქსაციო მუსიკის პლეილისტს. გმადლობ, ხვალდილით გნახავთ ჩვენს ასეირნო ადგილას. გამარჯობა. ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP pets, VIP pets, მეგობრო VIP pets. ჩვენ ერთად ვართ და ვერ ამინშებ ვაჩერებს. ახალი ბარც
წამოწყება. I love VIP pets. ეს რა კვანტია? შეუძლებელია. ასეთ საშინელ არეულობაში შეუძლებელია იმ თმის საშრობის პოვნა, რომელიც ბიძაჩემს უნდა. ახლა გასაგებია თვითონ რატომ არეძებს. რა არეულობაა? გამარჯობა გოგოებო. საქმე როგორ მიდის? შეუძლებელია იმ წითელი თმის საშრობის ნახვა, რომლის პოვნაც შემთხოვე. არი ნერვიულო, ისე და ძალიან ძველი იყო. თითქმის ორი წლის წინანდელი. ახალს ვიყიდი. ეს ყველაფერი კი შეგიძლია გადაყარო ნახვამდის. კარგად. ყველაფერი გადავყარო? კი არა, მოძებნაში ხომ არ დამეხმარები? კი არა? კარგი. მოდი ამ კაბელიც დავიწყო. დაწყნებული ვარ არც ისე ცუდად გაქვს. რა თქმა უნდა, სულ რამდენიმე ბუწუწი. კარგი, კარგი. მაგრამ არ დამცინოთ. ჩერდით. ყველა მე დამიწყებს ყურებას. კი, მაგრამ ნილა, რა დაგემართა? შეიძლება შევეხო? შეეხო? შენ რა სულ გაგიჟდი? არა, არა, არა. გაჩერდით, იმისთვის დაგიცახეთ, რომ დამეხმაროთ და არა იმისთვის, რომ დამცინოთ. მაპატია ნილა, უბრალოდ შენი ვარცხნილობა ისე გამოიყურება თითქოს საკმაოდ აბურდულია. თუ ჩემს დახმარებას არ აპირებთ, მაშინ მე წავალ. მოიცადე, მოიცადე. არი ნერვიულო. ეს შეიძლება ნატურალური ავოკადოს კონდიციონერით გამოვასწაროთ. დარწმუნებული ხარ? რა თქმა უნდა, გადაიმეშა, რომ ამ ბუბულობას მოგაშორებთ, შენი ძმა პოპოაშყვავილით მჟინვარე გახდება. მანდა, რომ მარტო თმის აბურდულობას კი არ გამოგისწორებს, არამედ პოპოაშყვავილით მჟინვარეც მაგექნება. სად არის? ახლა კი ნახევარი საათი უნდა დაველოდოთ. არა, არა, მოგვიანებით მაგლობას მეტყვი. მე ამას ვეღარ გამოძლებ. ეს არ მუშაობს. თვიდან მომაშორე ეს ნიღაბი. ცოტა არ იყოს საზიზღრობა. მეც მივეწებე. მივეწებე. მე გასაში შეა? რას ფიქრობთ? მას თუ გადავიპარსავ, მაშინაც საყვარელი ვიქნები? ამ სხვა გამოსავალიც უნდა არსებობდეს. ამ ვიცი. ჩემს პატარა ბრაშს წინ ვერაფერი აღდგება. ნელა, ნაზეთ, ნაზეთ. აუ, აუ, აუ. აუ. თემი საიდუმლო კონცენტრირებაშია. იმას გულისხმობ, რომ მოთმინება არ უნდა დაკარგო და გონება არ უნდა გაგეფანტოს. თითქმის მოურჩი ჩემს სამუშაოს. ოუ, როგორც იქნა ჩემი ახალი თმის საშრობი, რომელსაც ასე დიდხანს ველოდი. თვით ფრინავზე უფრო მძლავრი. ეს უბედის მეტია. ესეც ასე. მოურჩი. აი, ჩემი წითელი თმის საშრობი. სატყოფილა. იქნება ახლის ყიდვა სულაც არ მჭირდებოდა. ყველაფერი ისე ვაიბურდა. შეხედე ნილა, მაშინაირად გვაქვს. ჩვენ ავოკადო გამოგვჩენია. და ლიმონი. სწრაფად, ასეთი დაუმთავრებელი ვარცხნილობით არავინ არ უნდა დაგვინახოს. გოგოებო, ფანტასტიური ფანები ხართ, მაგრამ ჩემი ვარცხნილობა არ გაიკეთოთ. ეს კონდიციონერის ფატალური შეცდომის შედეგია. შენი ახალი იმიჯი გვეგონა. ისე ლამაზად გამოიყურები? მას ყველაფერი ძალიან უხდება, მაგრამ ნილა მართალია. ო, ლუნა, შეწყვიტეთ მის ვარცხნა. ფულსესია გველოდება ჩვენს პატრონებთან ერთად. კარგი, ყველაფერი დამთავრდა. ნახვამდის გლამურულო ფაფარო. ამდენი წლის შემდეგ ამასაც მოესწარი. დარწმუნებული ხარ, რომ არ გინდა კონდიციონერის მოქმედებას ბოლომდე დაელოდო? არა, ჯულიეტ, არი ნერვიულო. დარწმუნებული ვარ, ლაისიტიში ახალი მელოტი მასწავლებელი ჭირდებათ. მოიცადე ნილა, წამოდი ფაბიოსთან წავიდეთ. იმ დღეს ამბობდა, რომ ახალი შამპუნი აქვს ჩახლართული თმისთვის. წამოდი ნილა, დამიჯერე, უკეთეს ხასიათზე დადგები. ეს თმა. ნილა, რა შეგემთხვა? ჩვენ აბურდულობა უნდა გამოვასწოროთ. და შენ რას აკეთებ? ამ კაბელებს ერთმანეთისგან ვარჩევ. არ გინდა დამეხმარო? რა თქმა უნდა. მე შენი იოგა კლასის მედიტაციურ ვარცხნილობას გაგიკეთებ. პირველ რიგში ნატურალური დეტანგლერი გვჭირდება, რომ ეს კვანძები გავხსნათ. სულ ახალი პროდუქტია თმისთვის. იოგას თაიო. მზად არის. ყველა კვანძი გახსნილია. იუჰუ! ნილა, რა ლამაზად გამოიყურები! მინდა
და ბოდიში მოგიხადოთ იმისთვის რომ მოთმინება დავკარგე. ვიცი თქვენ ჩემი დახმარება გინდოდათ. ახლა კი ეს ვარცხნილობა საუკეთესოა ცუგების იოგასთვის. მე თქვენ აკვეთილს შეგიტარებთ. ასე რელაქსაცია შევძლებთ. რა შესანიშნავი იდეა! იე! იუჰუ! I love VIP pets. გამარჯობა ძვირფასო გამომწერებო. ერთ-ერთი ყველაზე საერთაშორისო დღესასწაული გვიახლოვდება. ჰელოუინი. დია! ღამე როდესაც სულები დედამიწაზე ბრუნდებიან და დაარასწრებს სამღამის გატარებას ჩვენ სერტგულ ბიეფებთან, რაც ნიშნავს საუკეთესო მეგობრების სამუდამოდ. რასასია მომნოა? ნახვამდის? და ვუფ! გამარჯობა! ჩვენ ლამაზთმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ! წინ დიდი თავგადასავალია! VIP Pets, VIP Pets, მეგობრო VIP Pets! ჩვენ ერთად ვართ და ვერ ამინშეთ ბაჩერებს! ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება! I love VIP Pets! ჰელოუინი, არ შეგეშინდეთ? ვფიქრობ, თუ ყველაფერს მალე მოვრჩები, მოლში წასვლას მოვასწრებ. მიდი, ლედი ჯიჯი, ეს უბრალოდ ბნელი საცოდაობის ხეივანია. მონსტრები არ არსებობენ. ამას რაღაც ახსნა იქნება. რაღაც ახსნა. რა кошмария. ეს მონსტრები ძალიან საშიშები იყვნენ. ჩემი თმა ყალყზე დადგა. საბედნიეროდ ეს მხოლოდ სიზმარი იყო. ახლა ჩემს გამომწერებს მშვიდობიან დილას ვუსურვებ. რა? ეს საშინელი სიზმარი არ ყოფილა? ახლა ჩემს თმას რა უნდა ვუშველო? ჰელოუინი! ჩემი საყვარელი დღესასწაული, კოგრები, კანფეტები, საშიში ფილმები, ამ წელს მე მივიღებ პრიზ საუკეთესო დეკორაციისთვის ცენტრალ პეტსში. ესენი ჩემს თმის სალონს შემაძრწუნებლად კარგად გააფორმებენ. მაგრამ დეკორაციისთვის რაღაც დეტალები მაინც აკლია. ეს გოგრა ძალიან ციფია. ძალიან მალე გაფუჭდება. იდეა მაქვს. გამარჯობა, ჯულიეტ. შენ ირჩევა მჭირდება. ძალიან ბევრ გადამწიფებულ გოგრას რა უნდა ვუქნა? ჩემი მთელი წლისთვის. რა კარგი იდეაა, ჯულიეტ. სალონში გამომიარე და 1 კილო შენც მოგცემ. დიდი შემოვნებით. კარგი მოგვიანებით, ნახავ. ნამდვილი მონსტრი რომ ყოფილიყო. ნამდვილი იყო. ჩემს თმას შეხედე? საყიდლებსი ახლა წადი. მონსტრები დღის განმავლობაში გარეთ არ გამოდიან. და თუ გამოდიან მაშინ? თუ გამოვლენ შენი მეგობრები? შენს გვერდით იქნებიან და დაკბენენ. გოგოებო, შესანიშნავად გამოიყურებით. ლედი ჯიჯი, ნახე რა ვიპოვე. ძალიან ანგარ ფორმაში იქნები. ძალიან ლამაზია. გმადლო, მაგრამ თქვენი კოსტუმები ჯობია. უბრალოდ ჩვენ ჯერ მაკიაჟი არ გაქვს, ამიტომ გონია ასე. წამოდით, მონსტრებს შემხედოთ. წამოდით, გოგოებო. გოგოებო? ჰო, მოვდი ვართ. ახლა კი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. და ჩემი გოგრები? შეხედე ბიძია, შენი გადამწიფებული გოგრებისგან ჯემი გავაკეთე. რას ამბობ? ესენი ხომ დეკორაციები იყო. რა საშინელება? იცი რომ მაღაზიაშიც კი გაუთავდათ გოგრები. აუ, ჩემი ცერატიკი. კარგი, გამოსავალი უნდა არსებობდეს. ამ გზით გამომყარეთ. ის ყუთის თავზე იყო. ის ყუთის თავზე იყო, ის იყო. კარგი, ლედი ჯიჯი. ისუნთქე. ამოისუნთქე. შეხედე, ეს ლედი ჯიჯია. წამოდივ ნახოთ. აუ, არა. ჩემმა გამომწერებმა ასე არ უნდა მნახონ. ჩვენ შენ გვიყვარს. შენი სტილი გვიყვარს. სად მიდის? არი
ნერვიულო. მიდი ამაქვს. არ გინდა მოხვიდე და ცოტა ჯემი გასინჯა? ჯემი? იმაგრამ ეს ჩემს თმას როგორ დაეხმარება? ო, მოიწადე. ბაბიო! მას შემდეგ რაც მისი მოტანილი დეკორაციებით ჯემი გავაკეთე, ასეთი მოწყენილია. იდი ამაქვს. გოგრებზე რაც შემემთხვა საშინელებაა. საშინელება. საშინელება. გამარჯობა, ბაბიო. უფ, ცუდი ვარცხნილობის დღე. კარგი, ეს საშინელება მოგვარებადია. ჯადოსნური შეხება. შოპინგ სტაილ. შესანიშნავი ვარცხნილობა. ჰელოუინის საყიდლებზე დასასწრად. ოუ, ჰელოუინი და მე გოგრები საერთოდ აღარ მაქვს. კარგი, შენთვის სიურპრიზი მაქვს. გოგრის ერთხობილები გავაკეთეთ ჯემით ჰელოუინისთვის. ვაუ! დეკორაციებისგან განსხვავებით, ამ ერთხობილების ჭამა შეიძლება. ეს წარმატებას ნიშნავს. სანამ ფაბიო თმას მიკეთებ და ვიფიქრე, ჩვენ საყიდლებზე წავიდოდით და საიდუმლოს ამოხსნიდით. დიახ. ისე მამაცურად გამოიყურები ამ მაკიაჟით. მიყვარს თქვენთან ერთად საყიდლებზე სიარული. და თუ მონსტრი შეხვდება, მას აუცილებლად შევაშინებთ. გამარჯობა, გამომწერებო. ისე ვაქვარ, მზად ვარ საყიდლებზე დასასვლელად. დღეს მონსტრები ვეღარ შემაშინებენ. არ შემჭამო. უბრალოდ საყიდლებზე დასვლა მინდოდა. ლედი ჯიჯი, ეს უბრალოდ გასაბერი ბუშტია, რომელიც მოლს აფორმებს. ხედავს გამომწერებო, მონსტრები არ არსებობენ.